აფხაზეთში სოფლ კამენში დატრიალებული ტრაგედიიდან 30 წელი გავიდა. 1993 წლის 5 ივლისს ფართომასშტაბიანი შემოტევა კამენელებისთვის მოულოდნელი არ ყოფილა. ქართველები მოწინააღმდეგის იერიშებს ღირსეულად იგერიებდნენ, თუმცა არათანაბარი ბრძოლა საბოლოოდ კამენის აღებით დასრულდა. ამ დღესთან დაკავშირებით აფხაზეთის მთავრობის წევრები, ომის ვეტერანები და აფხაზეთის საზოგადოების წარმომადგენლები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალთან შეიკრიბნენ და პატივი მიაგეს ომში დაღუპულთა ხსოვნას. გმირებისთვის პატივის მიგება ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომელიც ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ და გაუზიაროთ შემდგომ თაობებს. დღეს ნამდვილად ტრაგიკული დღე არის ჩვენ უახლოეს ისტორიაში. ვიხსენებთ ყველა იმ სასულიერო, სამოქალაქო და სამხედრო პირს, ვინც თავი შესწირა საქართველოს ერთიანობისთვის. დღეს კამენის დაცემის დღეა. ერთი ნაბიჯიდაც უკან არ დაუხევიათ ბიჭებს, სანამ შეეძლოთ, სანამ წვია წამალი ჰქონდათ, იბრძოლოს ბოლომდე. გადავწყვიტეთ ბიჭებმა მეომრებმა, რომ პანაგრისი გადაგვეხადა და პატივი მიგეგო მათ. ჩვენი ბატალიონი, მერვე ბატალიონი განლაგებული იყო სუგუროვკის იაშთოხისთვის სიმაღლეებზე, სოფელ კამანი და შრომის ნაწილში, რომელიც იცავდა მისადგომებს სოხუმის. 1993 წლის 2 ივლისიდან რუსეთის გენშტაბში დაიგეგმა სოხუმის აღების გეგმა სიმაღლეებზე შემოტევით. დიდი გმირობა, სულისკვეთება გამოაჟღენა ჩვენ ძმებმა და ვიგონიებ 30 წელი გავიდა, მაგრამ არა მინელებული კიდევ. ეს ყოველივე ჩვენ გულებში, ვინც დარჩი ცოცხლები, ვართ მომდომებული იმისთვის, რომ დავიბრუნოთ ჩვენი მიწა-წყალი, ჩვენი ძმების საფლავები, ჩვენი სისხლმოწყული წმინდა ადგილები და გავაერთიანოთ ჩვენი სამშობლო.